ეთერში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად ცოტა დაგვიანების ვიწყებთ ჩვენს გადაცემას, მაგრამ რა თქმა დღეს ბევრი თქვენთვის საყვარელი მომღერალი ცნობადი სახე ესტუმრება ჩვენს გადაცემას და ბევრი ახალი კარგი სიმღერა რა თქმა უნდა დაპრემიერდება ექსკლუზივის სახით რადიო დუეტში. Სურს ახლა წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი, მომღერალი სოფო გელოვანი, რომელიც გვესტუმრა და გარდა იმისა, რომ შეგიძლიათ გვისმინოთ, ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ ჩვენს Facebook ვერძე რადიო არ დაიდართო. Სოფო, მოგესალმები, საღამომშვიდობის. Დიდი მადლობა ჩვენთან მომწანებისთვის. Მადლობა რომ გვესტუმრე. Მადლობა რომ გვესტუმრე ახალი სიმღერით, რომელიც დღეს დაპრემიერდება ჩვენი მსმენელისთვის, შენი მსმენელისთვის და პირველ რიგში როგორ ხარ, როგორ განწყობაზე ხარ და როგორ ატარებ საფხულს, საფხულის ცხელ დღეებს? ხო, მადლობა, კარგად. ზაფხულის ცხელი დღეები ძირითადად თბილისშია. მიწევს გასვლა ხანდახან ქალაქარეთ, მაგრამ თუმცა მაინც აქ ხარ. ხო, მუშაობ ისე, ასე ვთქვათ, ახალ სიმღერებზე და დღეს არის ერთ-ერთი ახალი სიმღერა ახალი ალბომიდან, რომელიც ძალიან მალე გამოვა. ჩემი და მიშა მდინარძის ერთობლივი ნამუშევარია. ეს სიმღერა გახლავთ მიშა მდინარაძის სიმღერა და ტექსტის ავტორი თვითონ გახლავთ და სიმღერას ქვია ანარეკლები. ჩემს ცხოვრებაში დაიწყო ახალი ეტაპი შემოქმედებითი. ანუ რაღაცა სიახლეებია და გვეთყვი იმედი მაქვს. ხო, ეს არის ახალი პროექტი, რომელიც ძალიან მალე დასრულდება. იწერება ახალი ალბომი, იქნება ახალი სიმღერები ჩემთვის. და ეს ყველაფერი მიშასთან? ყველაფერს აკეთებს მიშა მდინარაძე. მიშას ახალი, ასე ვთქვათ, ახალი სიმღერები აქვს, ძალიან საინტერესო ნამუშევრები, რომლებიც აი შეხედვართ ერთად, მუშაობთ ამ სიმღერებზე. იწერება ყველაფერი ცოცხლად, ცოცხალ ორკესტრთან ერთად. არის რაღაც სიმღერები, რომელიც მხოლოდ მე და მიშა ვართ ფორტეპიანოსთან ერთად, არის სიმღერები, რომელიც არის გუნდთან ერთად და ორკესტრთან ერთად და საინტერესო მუშაობა, ასე ვთქვათ, და ძალიან მალე დასრულდება საუბარი. ანუ წელს იგეგმება ამ ალბომის გამოსვლა. და დასრულდეს, იწერება Bravo Record-ში, მინდა გადაუხადო მადლობა ამ სტუდიას, იმიტომ რომ ძალიან გვერდში მიდგანან. და ძალიან მალე დასრულდება და დღეს აი მოგიტანეთ ერთ-ერთი სიმღერა ახალი ალბომიდან, ხო? ახალი ალბომიდან, რომელსაც ქვია ანარეკლები. სატელევიზიო პრემიერა იყო უკვე. სატელევიზიო პრემიერა იყო, რომელიც ჩაიწერა პირველი არხის აკუსტიკაში. და დღეს იქნება თქვენთან რადიო პრემიერა.